იმიტომ რომ ძალიან მიყვარხარ. დაგთმე. იმიტომ რომ ვიცი გიყვარვარ. დაგთმე. იმიტომ რომ ყველგან მეწებდე და სადაც ახვალ გაგდე ყოველთვის. სხვასთან შეხვედრამ დაკარგო სხიბლი და ჩემთან ყოფნის ყოველი წამი დათვალო მისხლი. დაგთმე. იმიტომ რომ ჩემს ოთახს ავსებ და როცა ძილი თავისთან მიწევ შენ, მირაში ჩამოვждარი თავსასთუმელთან მიკოცნი თითებს. დაგთმე. იმიტომ რომ ასე ძალიან ერთმანეთს გავართ. ის კი არა და ეგ თეთრი კანი, წითური თმები და ატვინის წყობა. ერთმანეთისგან ასე შორს მყოფნი და მაინც ნდობა. ყველა მზერაში სიმართლე და კოცნის წყურვილი გზებით ცალკ-ცალკე ერთმანეთით გადაბურული. დაგთმე. შენთვის რომ ყველა წამი მონატრების წამად მექცია, რომ ცრემლი სისხლად გარდაქმნილი აქ დაგექცია, რომ შენს ფიქრებშიც არ იყო სხვასთან, რომ ჩემთან ყოფნის ყველა წამი ჩახშეს კადრება და სულ ფიქრობდე სხვა არავინ შემიყვარდება. დავთმე. ჩემი უფლებო სიყვარულით, ხო? მაპატიო უცნაური ჩემი სიგიჟე, ხო? ამ წერილის ადრესატი არის ცოდვები. დღეს ნაცრად ვაქცევ ნიღბებივით აკრულ იმიჯებს. ფიქრებში მაინც შენ სუნთქვასთან გადმოცოცდები, მერე სიზმრებში ერთად ვნახავთ შავთეთრ სამყაროს და დავიწყებით მეათასედისევ თავიდან. ღამეს მოუნდა წლების მტორი შემომაყაროს და საჭოროოდ უკარებამ ზესთან წავიდა აქ. დაჭვირთნული ნაწერების ქაოსი მეფობს. ზოგი დავხიე, ზოგი ალბათ მაინც გადარჩა. მეგონა ღამეს არავისთვის გავტეხთი ერთ დროს იმ ძველვენებს. ერთი წვეთი სისხლის არ დაჩარა სიბნელია, სანთელს ვანთებაო, ვინახარ, შენი პორტრეტი ავაკარი დაორთქლილ სარკეს, უცებ მომინდა წავაწერო კედელს მიყვარხარ, შალმოხვეული უჯრა-უჯრა დავეძებ მარკერს, იქნება გესმის, მე რო წერ და გეძახი ჩემო, რამ დაგაძინა თუ ეს ღამეც არის თვალღი აკარზე კაკუნი, ფეხში შველი გარბი ვარ შემო, ჩვენი დამტევი გალაქტიკის მთელი თაღია, შენ შემოდიხარ, არ გელოდი, ოდნა ფრუდები. ძისმოფენილი ნაწერებიც ვეღარ დავხიე. ბოლოს ტრიქონსაც მივაწერ და დაგიბრუნდები. მე ეს ბოდვები სუროსავით შემოგახვიე.